დღეს აფხაზეთიდან დევნილ მოსახლეობას თამარის დასახლებაში ბინები გადაეცათ. დევნილებს ბინის გასაღები ტოლმითა და განსახლების მინისტრმა დავით დარახველიძემ გადასცა. მინისტრის განცხადებით სამინისტრომ დევნილთა დასახლებაში კომერციული ფართები გაარემონტა და 48 ოჯახს საკუთრების უფლებით გადასცა. შესახლებამდე ორი დღით ადრე ბინები ფარული კენჭისყრის პრინციპით განაწილდა. 48 ბინიდან 16 ერთოთახიანი, ხოლო 32 ოროთახიანი ბინაა. დევნილებს დღესვე საახალწლო ნობათიც გადაეცათ. მე ვარ აფხაზეთის ომის ვეტერანი, ოჯახის წევრები მყავს ომში დაღუპული. 20 წელი თითქმის ველოდი ამ ბინას და ახალმა მთავრობამ, ახლანდელმა ხელისუფლებამ სამართლიანად გაანაწილა ეს ბინები და დიდ მადლობას ვუხდი. მე მინდა მივლოთ 48 ოჯახს, რომელმაც მიიღო თავისი მუდმივი საცხოვრებელი. ეს ჩვენი უკვე 20-ე ობიექტია. ჩვენ გადავწვით 1200-იან ბიჯნას, ანუ უკვე 1200 მეტ ოჯახს გადავეცით ბინა და წლის ბოლომდე კიდევ რამდენიმე ასეულ ოჯახს გადავწვით ბინას. ბინების გადაცემა ხდება ნორმატიული აქტის მიხედვით, რომელიც შემუშავებულია ყველა დაინტერესებული საერთაშორისო არასამთავრობო ორგანიზაციების მონაწილეობით.